გამარჯობა, მე დღეს გესაუბრებით არაფორმალურ განათლებაზე. დავიწყოთ იმით, რომ ფორმალური განათლება საკმაოდ პოპულარულია საქართველოში. თითქმის ყველა ოჯახი განუშავოთ მათ სოციალური ფენისა მზად არის, რომ მათი შვილი მოახვედრონ უნივერსიტეტში, ნებისმიერ პრაქტიკულად ნებისმიერ ფასად. ხოლო მათ ავიწყდებათ, რომ ასევე არსებობს არაფორმალური განათლება, რადგან ეს არ არის განათლების ფორმა, რაშიც ჩვენ გვაძლევენ ქულას, ან გვიწერენ ნიშანს, ან ვიღებთ დიდი დიპლომს. ეს არის განათლების პროცესი, რომელსაც ჩვენ ვირჩევთ ჩვენი ინტერესების მიხედვით და აბსოლუტურად თავისუფალი ხარ თუ რა არჩევანს გააკეთებ ამ კუთხით. ძალიანობაში ამ უყურადღებობა ამ კუთხით აისახება იმაზე, რომ სტუდენტების უმრავლესობას პრაქტიკულად არ გააჩნიათ ჩამოყალიბებული ინტერესები. მათ მიაჩნიათ, რომ მათი მიზანი, როგორც ასეთი, არის დიპლომის აღება, უნივერსიტეტის დამთავრება, როცა ეს არის ერთგვარი ამოცანა მიზნის მისაღწევად. შესაბამისად, სივრცე იმისთვის, რომ ასეთი სახის განათლება მივიღოთ, სადაც ჩვენ დაუკვირდებით ჩვენს თავს, ჩვენს პიროვნებას, სულს, ძლიერ მხარეებს, ღირებულებებს და ამის მიხედვით გადავწყვეტთ, თუ რა კუთხით უნდა გავაგრძელოთ ჩვენი თვით რეალიზაცია, ასეთი სივრცის ნაკლებობა ნამდვილად არსებობს საქართველოში. ჩვენი ორგანიზაცია სწორედ ამ კუთხით მუშაობს, მათ ვაძლევთ საშუალებას, რომ მიიღონ ისეთ პროექტებში, გასულ პროგრამებში, ღონისძიებებში მონაწილეობა, სადაც ისინი დაფიქრდებიან ამ საკითხებზე და კონკრეტულ პასუხებს მიიღებენ, სანამ სტუდენტები არიან, სანამ ახალგაზრდები არიან.